تويتر. انا رامن تسوسي شيرو كوشي خوتا سيلي ركوري مودو تي نيغوكس ركوري تاماشي كاموا ანუ ესე რამდენად კარგად ისწრებ ტანის და კარს ხშია დაყურე ფორმე. ეხლა ბოლო თამაშები ნახე კი და მაინტერესა ძალიან და თან ხარ საქართველოს რომ უნდა შეხვედრონ და მაინტერესა ზუსტად დეტალებში, ანუ რა ფეხბურთს თამაშობენ, რა სისტემა აქვთ, რა სტილი აქვთ და ანუ ფეხბურთელებს ეხლა ლაპარაკს არ დავიწყებ ბატონის როგორ შეგვიძლია თაქცა. ნახე ჩვენ გამომდინარე ძალიან კარგი დისციპლინა აქვს, მაგალითად შევხედავთ 4-3-3 თამაშობენ შეტევის დროს, 4-4-2 იცავენ თავს და ამას ძალიან კარგად ართმევენ თავს, ანუ შეტევის დროს იყენებენ მარჯვენა და მარცხენა მცველს და აქტიურად იყენებენ შეტევაში, ანუ ჩვენ სისტემას გავს ძალიან. შეიძლება ჩვენ როგორც ჩვენ გუნდს უნდა თამაში და ანუ მაგიტომ მაინტერესებს რომ მსგავსი სისტემები, მსგავსი სტილი ცოტა დაუპირისპირდება ერთმანეთს და მაინტერესებს რანაირი თამაში გამოვა. ეხლა რა თქმა უნდა ვერ ვიტყვის წინასწარ, მაგრამ საქართველოს ნაკრებს აკლია ბევრი სასტარტო ფეხბურთელი, რაც ეხლა იქონიებს გავლენას თამაშზე. იმას არ ვიძახი, რომ ეხლა ვინც ყავს გამოძახებული ცოტი ფეხბურთელები არიან, უბრალოდ გამოცდილება და შეთამაშება აკლიათ, მე ვფიქრობ. ჯერჯერობით ანუ ბოლო თამაშს რო უყურე გიბრალტართან, რა თქმა უნდა ადვილი თამაში იყო, იმიტომ რომ გუნდი ძირთად არ გვიტევდა, მაგრამ მეორე მხრივ რთული იყო ამ გუნდისთვის გოლის გატანა, იმიტომ რომ შესაძლოა 11 კაცი ბოლო 40 მეტრში დგას, ანუ იქ ეხა ბურთის გაკვეხება ცოტა რთულია, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ რაღაც ტაქტიკური მონახაზი გამოჩნდა, იმის და მიუხედავად რომ ეს ფეხბურთელები ერთად არ გამოჩენილან ხშირად მოედანზე, მაინც ეტყობოდათ, რომ რაღაც მწვრთნელის გავლენა ეტყობოდა გუნდს. და ამიტომაც ძალიან მაინტერესებს როგორი თამაში გამოვარდა წინასწარ, ეხა ვერ ვიტყვი, მოვიგებ, წავაგებ, ფრეი იქნება, მაგრამ საინტერესო. შენ ბევრი ფეხბურთელის წინააღმდეგი თამაში გუნდს დღეს დანის ნაკრებში, რომელიმე ზერო გაიხსენ რამე, რამე რთულამდე რთული იყო მეცა. ბევრი ხო გავიხსენებ, მაგალითად ეხლა სასტარტო შემადგენლობიდან ორის წინააღმდეგ მაქვს თამაშები, თუ არ ვცდები, ორივე იორგენსენის, ანუ თავდამსხმელის და ბოლომცველის, ანუ ბოლომცველთან უშუალოდ მიწვდა თამაში და ძალიან ესეთი ჭკვიანი ფეხბურთელი არის, ტექნიკური ასევე. ხანდახან ცოტა ზედმეტს ცდილობს ხოლმე, მაგალითად ბოლომცველისთვის თავის თავზე იღებს შეტევის დაწყებას, ანუ მე ვფიქრობ, რომ კარგი არის, მაგრამ ხანდახან არ გამოზდის ხოლმე და შეიძლება ანუ მაგის გამოყენება რაღაც ხრივ ჩვენს მიერ. მეორეს გავისენ ნიკოლაი იორგენსენი, რომელიც ახლა ფეინორში თამაშობს, როდესაც მეორე თამაშებოდი, ანუ მაგ პერიოდში ჩემი აზრით საუკეთესო ფეხბურთელი იყო დანიაში, იმიტომ რომ ძალიან ნიჭიერი ფეხბურთელი, ანუ ბურთან ბურთსაც მიიღებდა რაღაც ჯერ, ისეთი სტილი აქვს ბურთის მოძრაობის, მეორე კარგი შემსრულებელი არის, ტექნიკურად გამართული ასევე ჭკვიანი ფეხბურთელია და ფიქრობ, რომ დიდი საფრთხე არის, ანუ როდესაც ის საუდოხსმაში არის. ხო და ეს ორი ხა სასარტო შემადგენლობიდან ეს ორი მოხსოს. რამდენიმე წელი გავიარს დაანებებ ფეხბურთს თავი და ეხლა როგორ შეიძლება უყურებ ფეხბურთს? აი ამ წრთნელის. ხო, მაგრამ ანუ ჩემი აზრით ფეხბურთი განსხვავდება, როდესაც წრთნელის თვალით უყურებ და ფეხბურთელის თვალით. ანუ ჩემი აზრით ორი სხვადასხვა სპორტი არის. პირადი გამოცდილებიდან ანუ მითამაშია, მაღალ დონეზე მითამაშია იმ ხრივ, რომ ანუ ნაკრების წევრი ვიყავი, აქ დანიის სუპერლიგაში ვთამაშობდი და ანუ მეგონა, რომ ფეხბურთზე საკმაოდ ბევრი ვიცოდი, მაგრამ როდესაც შევეში ფეხბურთს და უკვე წრფნელის თვალით შევხედე და ჩემი პასუხისგებლობა, ანუ მარტო ჩემი თავით არ შემოიფარგალ და უკვე მთლიანი გუნდი უნდა მომეწესრიგებინა, მივხვდი, რომ ანუ ამ ხრივ ცოტა განსხვავებულ სპორტთან ჰქონდა საქმე, იმის და მივხვდებათ, რომ გამოცდილება და ცოდნა მქონდა და ანუ ეხა
ამიტომ ცდილობ რო ცოტა განვორცო ხოლმე მაგალითად ანიხა როგორც პირველივე შეკითხვა ცოტა განვორცე იმის ხრი რა სისტემით თამაშობ მე რა სტილით და ასე შემდეგ ანუ ცოტა ეს თვალი მოუქოქე ასე თუ ისე ასე თუ შეიძლება თქვა კი უფრო სერიოზულად ანუ უფრო ბევრ რაღაცას ვიყებ ვითვალისწინებ მაგალითად იმის ფეხბურთელისგან განსხვავებით ანუ ფეხბურთელი უშუალოდ პოზიციას აკვირდები შენი პოზიციის გარშემო გაქვს ცოდნა და ზოგადი ცოდნა გაქვს ანუ რა თქმა უნდა ეხა ასე თუ ისე მაგრამ როდესაც ცრნელი ხარ როდესაც ცრნელი ხდები უკვე თითოეული პოზიციის ცოდნა ჭირდება უშუალოდ ანუ ეს ფეხბურთელი თუ აქეთ მოძრაობს მეორე ფეხბურთელი რა პოზიციაშია თუ ინარჩუნებს ბალანს ასე შემდეგ ძალიან ბევრი ფაქტორი არის და ანუ ეს ბევრი ფაქტორი განაპირობებს ამ ცრნელის შეხედულებას აი დანიელ ფეხბურთს რაღაც წლები ქონდა ჩავარდნა. ეხლა ისე ძალიან ძლიერ ფეხბურთელი ვიყავთ მაღალ დონეს გუნდებში და შინან პერიოდში ცხოვრობდი დანიაში და რა პროცესები მოხდა ისეთი რომ ეს კრიზისი დაძლიეს და ისე ძლიერ გუნდებად. შენი ფიქრობ საკმაოდ ნიჭიერი ფეხბურთელები წამოვიდნენ ეხლა ნაკრებში. ანუ თუ გადავხედავთ საკმაოდ ახალგაზრდა გუნდი ყავთ ეხლა ასე თუ ისე და ანუ სასტარტო შემადგენლობასაც თუ არ შევხედავთ რეზერვებით საკმაოდ ახალგაზრდები ყავთ ეხლა წელს გამოჩნდა ბევრი ფეხბურთელი რომელიც მე მგონი გამოიძახეს არ ვიცი თუ შეითამაშებენ თუ ჩვენ წინააღმდეგ მაგრამ რობერტ სკოვი მაგალითად კი ანუ ძალიან ნიჭიერი ფეხბურთელი კი ძალიან ბომბარდირი გახდა ხო ანუ 2019 თამაში აღდგა 12 გოლით და რამდენი გოლი არ გასულა დანიის ჩემპიონატში მეგონი ხო ხო და გუნდემა ვერ გაიტანეს მაგრამ კი და მე ვფიქრობ რომ რაღაც თითქოს ანუ ფედერაციამაც ცოტა დაიწყო ეს რაღაც ასე თუ ისე რეგიონალური სკოლების და ცენტრების ჩამოყალიბება და გადაერთნენ ამ ფეხბურთელების ახალგაზრდა ტალანტების ხელის შეწყობაზე და ასე შემდეგ, ანუ ცოტა უფრო თავიდან იწყებენ, ანუ ამათი ესე საფუძვლიანად მიუტნენ ჩემი აზრით რა, ანუ არ მგონია რომ ეხლა დაეწყოთ, ანუ ცოტა დიდხნიანი პროცესია, მაგრამ ვფიქრობ რომ შედეგი ეხლა გამოიღო და ვფიქრობ რომ გააუმჯობესდება მომავლისთვის რა, ანუ რაღაც კარგი სისტემა აქვთ აწყობილი ამ ტალანტების მისახედად, ნიჭიერების მისახედად და ჩემი აზრით ანუ ნელა იწყებს რა ნაყოფის გამოყენებას. შენი ეს როგორი მიდის სამწუხარო კარიერა? ისეთი არ მოგეთა ვიკარი ხო? კი, ანუ ბოლოს რო ვისაუბრეთ, ბე ლიცენზია მქონდა უკვე, არ ვიცი, მე მგონი, კი, მგონი, ხო. ხო და ეხლა ხო უფედა გუგლე და აპლიკაცია ოფე კი ეხლა ვცდილობ ანუ ალიცენზია ავიღო წელს იანვარში იწყება კურსები ანუ ჯერჯერობით არ შემიტანია განაცხადი იმიტომ რომ ისე კოლეჯში ვმუშაობ მაგრამ ეხლა ამ საფულში ვცდილობ რომ უკვე საფეხბურთო კლუბში გადავიდე სადმე რომლებიც დამეხმარებიან ამ ლიცენზიის აღებას, იმიტომ რომ აქ საკმაოდ ძვირი ღირს კურსები, ანუ ინდივიდუალურად როგორც წესი არ კეთდება, ეს უნდა იყოს რაღაც მაღალი დონის, ისე თუ ასე ვთქვა, კლუბის წევრი, რომ იმიტომ რომ დაკვირვები ხდება წლის განმავლობაში, ან კურსების განმავლობაში ორი დაკვირვებაა და უნდა ყავდეს ესეთი კლუბი, რომელიც რაღაც დონეს ცდება, რომ ანუ აზრი კონდეს რა, რომ ძალიან ისეთი მოყვარული ფეხბურთელები არ უნდა ყავდეს, რომ ფედერაციიდან ვიღაც მოვა და ესწრება და ბარდაკია და არაპროფესიონალური გარემოა, ანუ ცოტა მაღალ დონის კლუბში უნდა მუშაობდე. ანუ კონკურენცია არის სერიოზული. კი, ანუ შეზღუდული